აგვისტოს ომში დაღუპულთა ხსოვნის კვირეულის ფარგლებში ღონისძიებები გაიმართება სოფელ ერგნეთში. ნოდარ სხირტლაძე განაგზობს თემას ახლა პირდაპირ ეთერში შიდა ქართლიდან. ნოდარ გისმენთ. ექვსიდან თორმეტ აგვისტომდე სომში დაღუპული კვირეულის ხსოვნის კვირეული გაიმართება. ამასთან დაკავშირებით საქართველოს კონტროლ ბოლო სოფელ ერგნეთში მთელი რეგიონის ზებები ეგმება. ერგნეთს ესტუმრებიან როგორც მართველი პარტიის, ისე ოპოზიციური მოძრაობების წარმომადგენლები. გარდა ამისა, ერგნეთში ჩამოვლენ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების ხელმძღვანელები. დღესვე არის დაგეგმილი პარლამენტის თავმჯდომარის დავით ბაქრაძის ვიზიტი სოფელ ერგნეთში, რომელიც სიტუაციას ადგილზე გაეცნობა და სავარაუდოდ მოსახლეობასაც შეხვდება.